Elbelo Dual D 35 ეს არის LG smartphone-ების ხაზის ახალი მოდელი, რომელიც ფუნქციონირებს განახლებული ოპერატიული სისტემის Android 4 და 4 KitKat ბაზაზე. გააჩნია ორი სიმბარათის მხარდაჭერა და შეუძლია დაიტრაბახოს selfie-ის გადაღების გაფართოვებული ფუნქციებით. LG Elbelo სიამაყით იყენებს კომპანია G3-ის ფლაგმანის პრემიალური დიზაინის ელემენტებს, რაც ძენს კორპუს ელეგანტურობასა და დასრულებულობის შეგრძნებას. ლაკონური ხაზები მომრგვალებული კუთხეებით თვალს ახარებს. გარდა ამისა, სრულყოფილი ფორმის წყალობით ეს smartphone-ი უჩვეულოდ კომფორტულად ერგება ხელს. Smartphone-ი შესანიშნავად უმკლავდება ნებისმიერ ამოცანას. 4-ბირთვიანი პროცესორის MediaTek MT6582-ის წყალობით, რომელსაც გააჩნია 1.3 GHz-ი ტაქტური სიხშირე და 1 GB ოპერატიული მეხსიერება. Elbelo ეს არის არამარტო შესანიშნავი დიზაინი და მწარმოებლურობა, არამედ ასევე დიდი 854-480 პიქსელზე გარჩევადობის მქონე 5D-იანი ეკრანი, რომელიც ახდენს შთაბეჭდილებას სიკაშკაშის, სიმკვეთრის, გამოსახულების კონტრასტულობისა და ხედვის ფართო კუთხეების წყალობით, რაც უზრუნველყოფს ფოტოსა და ვიდეოს თვალიერების სიამოვნებას. გარდა ამისა, smartphone-ი აღჭურვილია 2540 mAh-ის მოცულობის მქონე ბატარეით, რომელიც გაძლევთ მუდმივად კავშირზე ყოფნის საშუალებას. ძირითადი 8 მეგაპიქსელიანი კამერა აღჭურულია დიოდური განათებითა და ავტოფოკუსით, რაც უზრუნველყოფს ფოტოსურათების მაღალ ხარისხს განათების პირობების მიუხედავად. სურათის გადასახებად საკმარისია დისპლეის ნებისმიერ ადგილზე შეხება. ამასთან კამერა თავად ასწორებს ფოკუსს. დამატებითი კამერა აღჭურულია 1.3 მეგაპიქსელიანი მატრიცით. ამასთან ეკრანის გამოყენება შესაძლებელია განათების მაგივრად. ორი სიმბარათის მეშვეობით თქვენ შეგეძლებათ იდეალური ბალანსის მიღწევა სამსახურსა და პირად ცხოვრებას შორის, განსაკუთრებით თითეული ბარათისთვის სხვადასხვა რინგტონების დაყენების შესაძლებლობით.